მოთავსდებოდა ძმებო ჩვენ დღესასწაულად გუშინ წმინდა პეტრეს და პავლეს სერების დღე შაბათს ლევანდოს დღეს იყო კიდე 12 მოციქულთა სენება და სვეტი ცხოვრება შეგვეწის მათი მეუხება ეკლესია დგას სწორედ 12 მოციქულის მოძღვრებაზე და განსაკუთრებით მათგან გამორჩეული იყვნენ როგორც თქვით პეტრე და პავლე ეკლესია ჯოჯოხეთი მჭერი ვერ მოიცავენ არის ორი ეკლესია უпростоრად ერთი ეკლესია ხონთ ჩვენში აღიქმება ორნაირად ვინაიდან ჩვენ ვართ ადამიანების ხორციელი არსებები და დრო და სივრცეში ვარ დაქვემდებარებული და არის ეკლესია როგორც ქრისტეს სხეული სრული მთლიანად თავის თავში მაგრამ ქრისტე როგორც სისრულე იმყოფება სწორედ ამ არასრულყოფილ ადამიანურ სხეულში და ბუნებაში ამიტომ არის ერთი ეკლესია ქრისტეს სული ამ ეკლესიაში რომელიც არის ყუდრეთით ამდგარი და წმიდა და შეურყვრელი და უბიწო და სრული მაგრამ ეს სისრულე არის არასრულყოფილ ჭურჭელში ანუ ამ პირველად 12 მოციქულის და შემდეგ ის 50 დღეს პირველ აი ამ პატარა ჯგუფში სული წმინდით შემოდის მაცხოვარი და ამ ადამიანურ არასრულყოფილ ამ თიხის ჭურჭელებში როგორც პავლე მოციქული წესო ჩვენ ეს საგანძური თიხის ჭურჭელები დაგვაქვს ანუ ქრისტეს სული ქრისტეს სიცოცხლე დიდი სიცოცხლე მარადიული სიცოცხლე ჩვენ თიხის ჭურჭელები დაგვაქვს და ეკლესია სწორედ ამ ადამიანური მიწიერი დროისა და ისტორიული ეკლესია რომელიც დრო და სივრცეში ჩანს რომელიც მოგზაურობს რომელიც წირი ამ წუთის სოფელში რომელმაც ქრისტეს სიცოცხლე მიიღო როგორც მოქალაქეობა როგორც დიდი სიცოცხლის კვიდრობა როგორც წინდი ოღონდ არა როგორც სისრულე და არა როგორც ბოლო მდგომარეობა ანუ როგორც წინდი ანუ როგორც შესაძლებლობა და როგორც თუდაც წმენას ამ შემთხვევაში გულისხმობ როგორც კრედიტს იმიტომ რომ თვითონ სიტყვა წმენა ბერძნულად ნიშნავს კრედო ეს არის კრედიტი სიტყვა აქედან არის ანუ ჩვენ ეს კრედიტად ვიღებ ანუ რას ნიშნავს კრედიტს რატო ვიღებ ჩვენ კრედიტს იმიტომ რომ ჩვენ თუ ეს არ ავიღეთ ბანკისგან ესე რომ ვთქვათ მაშინ ჩვენ სახს ვერ ავაშენებთ ან რაც გვაქვს სურვილი გავაკეთოთ იმ წუთას მაგის ახსრები იმ დროს არ აგვაქვს ამიტომ ვიღებთ როგორც კრედიტს ოღონდ კრედიტს იმ პირობით რომ ჩვენ ამას დავასრულებთ შემდეგ აი როგორც ქრისტე გვეძლევა სული წმინდით როგორც შესაძლებლობა და ჩვენს გარეშე ეს არ ხდება ჩვენი ხსნა ერთი გამოთქმა არის რომ მერთმა ჩვენ შექმნა ჩვენი ნების გარეშე მაგრამ ჩვენი ნების გარეშე ჩვენი ცხონება არ შეუძლია ამიტომ როცა ჩვენ ღმერთზე ვლაპარაკობ და ვფიქრობ ხოლმე ნუ წარმოვიდგენთ ღმერთს რომელიც არის ყოვლის შემძლე რომელიც ბრძანებებს იძლევა მეხტამტეხი ზემსივით რომლის გვინვაზე რაღაც გული გვისკდება და შიში და კანკალით მსახურებით ჩვენი ღმერთი არის იესო ჯვარცმული ღმერთი და რას ნიშნავს ის ჩვენში ყოფება ჩვენთან ერთად იზრდება გარედან კი არ გზრდის ეს დამთავრდა ქრისტემდე იყო ასე ფასოდებოდა ჩვენ ადამიანი რო სანამ შინაგანად მიიღება ქრისტეს მანამდე წარიმართებოდა გარედან ჯულით შიშებით კანონებით დასჯებით მაგრამ იქვე ძველახმაში იქვე იყო აღთქვა ანუ მოვა დრო როდესაც არასწავლი ძმა შეიცან უფალი არამედ ყველა განისწავლება უფლისგან მოვა დრო და ახალ რჯულს მივცემ ისევ რჯულს კი არა რომელიც მოსემნისა ქვაზე დაწერილი რომლის შესრულების აუცილებლობა იყო და რომელიც უნდა შეესრულებათ გარედან შიში თუ არ შეესრულებთ დაიჯებოდი არამედ გულებში ჩაუწერ ანუ გულში შემოვართ ჯული აი ამიტომ ქრისტეს ესეთი როდესაც ადამიანი სისრულეშია სისრულეს მაშინ ის გარედან ჯული მას შიგნიდან შემოდის ქრისტე მაგრამ ეს სულაც არ არის სრულყოფილი გარანტია იმისა რომ ჩვენ
უკვე არაფერი არ შეგვექო. პირიქით ამის მერე იწყება სწორედ ნამდვილი ტანჯვა და ჩვენი ჯვარცმული ღმერთი ეს ჩვენი წინასახია. მხოლოდ და მხოლოდ აი როგორც პეტრე ამბობს, ვინც ხორციელად იტანჯება, ის შეწყვეტს ცოდვას, ანუ ის ამაღლდება ცოდვას. იობის ტანჯვაც აქედან არის. ტანჯვა ეს თვითმიზანი კი არ არის. ტანჯვა არის პირდაპირ პროპორციული ჩვენი დაშორებისა, ცოდვისა და სიკვდილისა, რომელშიც ვიმყოფებოდი. ჩვენს ადამიანურ მდგომარეობაში თქვათ აგერ საავადმყოფოს პრაქტიკაში. თუ კი ადამიანი მომოკვდავია და მას აქვს შანსი ექიმი ეუბნება, რომ ჩვენი გადარჩენა შესაძლებელია. შეიძლება გარკვეული პირობა წაუყენოს საავადმყოფმა მომაკვდავმა, რომ თუ რაღაცა სუსტ წამლებს დამინიშნავან, თუ არ მატკენთ ექიმო, თუ არ გამომწერ, დაგეთანხმებით თუ არა და არაო, ხო სასაცილოა. ყველაფერზე ხო დაეთანხმება მომაკვდავი, ყველა манипуляციაზე, ყველაზე მძიმე თერაპიაზე და ყველაზე მძიმე ქირურგიულ ჩარევაზე და აბსოლუტურად იმ წმენით, რომ ის დაიბურებს სიცოცხლეს. დაახლოებით ასეა. ეს არ არის ჩვენი ტანჯვა საზღაური და რაღაცა იმისთვის, რომ აი სამაგიეროდ თქვენ თუ აქ იტანჯებით, სამაგიეროდ იქ კარგად იქნებით. ესეთი ბავშვური გაგება, სხვათა შორის, თითქოს ღმერთი ტანჯავს ადამიანს და მერე გადაარჩა. ყველა მთელი სამყარო ცოდვაში მყოფება, ჩვენ ეს მატერიას და მიწას ვართ მიცებული, ჩვენ ღმერთთან უშუალო ურთიერთობა არ აგვაქვს, იმიტომ რომ როგორც პირველი ცოდვა ეს იყო, სწორედ მატერიას მიეც ადამიანი ხილულ სამყაროს და ეს სულაც არ იყო ცალმხრივად ცოდვა, ეს გზაც მას უნდა გაევლო და განგებამ დაუშვა ეს. შესაბამისად ჩვენ წამს და გვიყვარს ღმერთი, რომელიც მატერიალურში ვლიდა ამას ვეთანხმანებით. და მანამ წამს ღმერთი სანამ მატერიალურად კარგად ვიცის ყველაფერი. წარმატებული ვარ, ჯანმრთელი ვარ და ყველაფერი. მაგრამ როგორც კი აი ამ ჩემს კომფორტის ზონაში ხდება რაღაცა ისეთი შეშფოთება, რომელსაც ჩემი გონება, ჩემი კითხვები, ჩემი ლოგიკა, ჩემი აზროვნება თუ და ჩემი რელიგიური წამსი ვერ პასუხობს და ვერ ხსნის, უკვე გვეწყება ელეთველით, ასე რომ ვთქვათ. თუ ჯერ ვიწყებთ რა დავაშალე, მერე გადავდივარ ღმერთზე, რომ სადაა ღმერთსამართთან და მერე უსამართლო ღმერთის წარება ძალიან მძიმეა და საერთოდ ვაგდებ და თავისუფლდებით, თუ საერთოდ არ არის ღმერთი რო იყოს ბავშვს რატო წამართმევდა. ბავშვზე კი არა, ისიც პატარა რაღაცებზე ვარ განაწყენებული ღმერთზე და უარყოფ საწყალე ღმერთი რა დღეშია. ყოველ ჯერზე რამდენადაც ფეხს ქვალ წამოვუკრათ, იმდენჯერ ღმერთზე ვამბობ და არ არის ლამის იქამდეა ვისული და ეს ხო სასაცილოა. ეს ხო ჩვენთვის ხდება, ყველა ჩვენში თორე იქ არაფერი არ ხდება ეს. შესაბამისად ანჯვაც აი ამ გაგებით იმ ადამიანს ეწევა, იმიტომ რომ მართლება უფრო მეტად იტანჯებია, სხვადასხვა პარადოქსია რა. პირველი არგუმენტი ადამიანის, რომელიც უარყოფს ღმერთის სიმართლეს, ის არის რომ უკურსა და ღმერთსამართალი. ნახეთ, რა კარგად ცხოვრობენ რაღაცები მატერიალური. ხო აი ნახე რა მართალი კაცი და ცუდად ცხოვრობს. ერთი წამი დაფიქრდება, რომ ცოდვილ კაცს ის ტანჯვას დაემატოს, კაცო, ისედაც ცოდვაშია, მატერიის ტყვეობაშია და კიდე დაუმატოთ იმისგანაც ტანჯვა ნახო, ცოტა გაერთოს იმასავე საწუწნივით რაღაცა დროებით მაინც. და მართალი კიდე ღმერთში მართალს კიდე სიკეთეულთა მატერიალური ის თავის სიმართლეში ღმერთთან რომ მაღდება, იმას არ ჭირდება საერთოდ მიწიერთი არც ძალია შეშინდაზე რა გჭირდება. ცეცხლი უკიდია, ღმერთი სიმართლე უნდა, ანუ მაღლა უნდა, მისთვის ეს სიმძიმეც კი იქნება ამ დროს სიკეთერობისცემ, ის ისეთია, რომ რაღაცა შესაბამისად, აქ არის ორი ღმერთის მომენტი. პირველ საწყის მდგომარეობაში, ჩვენ სასათქმრო მდგომარეობაში ვართ. ამას ქვია ღმერთის წმენა, რომელიც ვლინდება ჩემს მიწიერ კომფორტში. ღმერთი, რომელიც მე მიიცავს, კარგად ცხოვრობ. ნახეთ, რა კარგად არის ეს კაცი, ნახეთ, ღმერთი წყალობს იმას, შვილი უმაღლესი ჩაირიცხა ეგ, მანქანა შეიძინა, ბინა იყიდა, საზღვარგარეთ მუშაობაში, მადლობა უკვე, ნახეთ, რა მადლობები მიდის. რამად 99% ჩვენ ყავს ღმერთი, რომელიც არის, რა ვიცი, ალბათ ჩვენ ბიზნეს პარტნიორი ამ ჩვენ ცხოვრებაში და მთელი ჩვენი მადლობები და თაყვანისცემა აი ამ ღმერთს. აი ესმის ღმერთს და ჩვენ ეს მდგომარეობა, როგორც ბავშვის მდგომარეობა არ გვიყვეს და ძალიან ისეთი სათამაშოებისაც ჩვენ არ დავცინით, იმათ ნორმალური მდგომარეობა, ოღონდ სანამ ბავშვები არის.
ამიტომ წერს პავლე მოციქული, რომ სანამ ბავშვები ვიყავით, არასრულყოფილები ვიყავით, ჩვენ დაქვემდებარებული ვიყავით მიწის სტიქიებს და იმით ცხოვრობდით, მაგრამ სისრულე რომ მოვიდა, უკვე ახალ რეალობაში და უკვე სკოლაში და წავიდეთ. აი სკოლა არის ღმერთის შეცდომა, როგორც უმაღლესი მატერიისგან განყიდებული ერთი ამ ორმაგობების მიღმა, მიწიერი სიკეთების მიღმა და აი უნდა გახვიდე, მაგრამ ყავი აქ უნდა დატოვო. აქ იწყება იობის ტანჯვა სწორედ. იობმა იცოდა ღმერთი, რომელიც არის მიწიერი სიკეთე. შვილები კარგად ყავდა, ჯანმრთელობა რა გინდა, ასეთ ღმერთს ვინ არცენ თაყვა. მაგრამ ყველაზე მეტად რაც იობს აყდა, ეს არის მდგომარეობა, რომელიც შენარჩუნდება ებისმიერ რაც მიწიერი არ იქნება. ინახე ეს ხელს უშლიდა იობს. ეს იყო მისი რაღაცა სარქველი, რაღაცა ისეთი, ეს ინკუბატორული მდგომარეობა, სასათბურე ამ მდგომარეობა, ნახეთ. სიკეთეზე ბავშვები და ყველას მისი ადგილი არ დარჩა კითხვის დასასმელად უკვე. მისთვის იყო ეს ღმერთი, მაგრამ უშუალო ღმერთი, რო ნახო პირდაპირ მასთან დიალოგში შეხვიდე ის ღმერთი, რომელიც მიღმა მატერიის მიღმა, მაშინ ეს ეხუდა მოგშორდეს ყველაფერი რაც მიწიერია, ამიტომ გათავისუფლდა. და ეს რა თქმა უნდა იწვევს უზარმაზად კი ვიხდით. ეს ოპერაციასავით არის, ოპერაცია ადამიანს გაუკეთო ურთულესი რომ რაღაცა ხორცმეტია სიბსივი და რაღაცა მოაჭრა მას. ძალიან ძიმედ რო ადევს, რომ მან ისუფლოს, რომ მან გააგზო დიდი სიცოცხლეზე ახლაპარაკი. ქრისტეს ამ გზას აკეთებს. ეს ჯვარცმა სწორედ ის არის მოუკვდა ამ წუთის სოფელს მამას აგასვება. და ისიც თქვენ ბოლო სიტყვები მისი აღსრულების წინ, როცა თქვა რომ შენ ხელთ გადავცემ სულს და კრეცაბელი არ ფარდა გაიხ. ფარდა რა არის ადამიანის სიცოცხლე, ჩვენი მიწიერი ეკრანი, დაცულობა, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, რომ რატომ? იმიტომ რომ დიდ სინათლეს სხვანაირად ვერ გაუძლებ. ამიტომ არის გადმოცემა, რომ ღმერთმა თავისი სინათლე შეამოკლა, რომ გაჩენილიყო რაღაც ადგილი, დაბნელების ადგილი, სადაც ჩვენ დავიწყებდით იმ ისევ სინათლის გესვლას, იმიტომ რომ თუ სინათლეს და ჩემ შორის ესე არ იქნებოდა დამცავი, რაღაცა კედელი, გამომყოფი. მაშინ მე გავიღურებოდი, უკვე ჩემი ინკუბაცია არ მოხდებოდა. ყველაფერი ასეა, რატომ არის კლასებად დაყოფილი, კლასი ქვია გამოყოფილი, ხო, ანუ გაკვეთილი, გამოკვეთილი, სიტყვა გაკვეთილი ეს არის, ჯერ კლასია, გაკვეთილია, მერე კლასია, მერე სკოლა. იმ სკოლაში ზოგადად ხო არ სწავლობ ჩვენ? სკოლაში სწავლობ, რომელიღაც კლასში გამოყოფილი. და იქ კიდე რაღაც გარკვეულ გაკვეთილს, გამოკვეთილს, გაკვეთილი. და კიდე რომელიმე საგას, ზოგადად კი კონკრეტულად. და იმ კონკრეტულებიდან შემდეგ კლასებს ვამთავრებთ, კლასებით გადასვლით და ბოლოს ვამთავრებთ სკოლა თლიანად უკვე და სხვა სისტემაში გადავდივართ. ამიტომ ჩვენ გადაგვამთება მოგწყვეტა თავისი გულიდან ღვთისხარ და გამოყო შუაში რაღაც დაიკეტა თავისი სინათლე დაგვაკლო ჩვენ და აღმოჩნდით პირველ კლასში ან ნულ კლასში რაც გედა სულ მცირეს პატარა წერტილს. აქედან ვიღვიძებთ ჩვენ. და ჩვენ ვიღვიძებთ როგორც დიდი სიცოცხლის წყურვილი და ნაკლებობა. როგორც თესლი, მარცვალი, ღმერთის მარცვალი ჩემში. და შემდეგ იწყება სვლა აქედან. ამიტომ წუთის სოფელს ის ორიგინალ ენაზე ქვია საბურველი და ბოროტებას ქვია ნაჭუჭი. ფაქტობრივად ეს არის სიცოცხლის ინკუბაცია. ამიტომ აქედან როდესაც ჩვენ ვაღწევთ ისეთ მდგომარეობას, როდესაც მატერია ამოუჭამეს, როგორც აი კვერცხში ნაყოფი ამოჭამს ცივას და ის რაც აქამდე დამცავი იყო, ხო? კვერცხი აბა რო ყოფილიყო გარსი, გაიღრებოდა, ინკუბაცია არ მოხდებოდა? გამოყოფამ შექმნა სწორედ საშუალება, რომ აქ ახალი სიცოცხლე დაიბადოს ამ ნაჭუჭის გამო. მაგრამ როდესაც ბოლომდე ამოჭამს ამას, მერე უკვე ნაჭუჭი აქამდე თუ კი სიმაგრე იყო და დამცავი, უკვე ბოროტება ხდება, უკვე ციხის კედელია, რომელიც უნდა გაატყდეს აუცილებლად და გამოიბადოს ახალი სიცოცხლისკენ, რაც შიგნით იყო. აი დაახლოებით ტანჯვაც ზუსტად ეს არის, როცა ადამიანი ამ წუთის სოფელში და ყველა სიკეთე აქვს, როგორც სასათბურე მდგომარეობაშია ნაყოფი, მაგრამ როდემდე შეიძლება იქ იყოს მეცხრეწლამდე იდეალურ მდგომარეობაშია, სუნთქვაც კი არ ჭირდება თავისი თვითონ მოდის ჟანგბა, თვითონ მოდის საჭმელი, რა გინდა, სულ უნდა ბუდეში მყოფი ჩიტიც ნეტარია, კვერცხის შიგნითაც ესე არ გძნობს არაფერს და მაგრამ ეს ხო არასუ ყოფილია, იმიტომ რომ მიბულია იქ სხვა სიცოცხლეზე. ახლა როცა აი იობს ეს დაემართა, იობი მომწივდა იმისთვის, რომ ამ სათბური და ამ საშვილოსნო და დაბადებულიყო დიდი სიცოცხლეში, ანუ ღმერთი პირისპირ ეხილა თავისი თვალით და ბოლოს ზუსტად ამას ამბობს. აქამდე შეზე შორი და მესმოდაო,
ახლა კი პირისპირ გიხილავ და მე ბაგეზე ხელებს ვიდებ, არაფერს არ ვამბობ, მაგრამ რამდენი ტკივილი გავიდა და არ ღირდა, რომ მაგითო წერია, რომ უფრო მეტი შვილები და უფრო ეს სიმბოლურად არის, რომ შვილს შეგეცვის, მაგრამ მდგომარეობა, ანუ თუ იობი თავში იყო მართალი, ბოლოს გახდა ბრძენი. ამიტომ მართალი მდგომარეობდა სიბრძნე გზა უნდა გავიაროთ. და იობმა როგორც აი გველი ტყავს, ასევე თავის ცნობიერებით, აზროვნებით, როგორც მართალი, რო ცხოვრობდა, გარში ცხოვრობდა, ეს ჯერ კიდე არ იყო დიდი ღმერთი. ეს იყო ღმერთის მატერიალური გამოვლენა, რომელშიც ეს სათხოვში ცხოვრობდა. აქედან იბადება და პირდაპირ ერთ-ერთზე ღმერთთან მიდის უკვე შუალობის გარეშე. რაღაცა რჯულის გარეშე, შეგონების გარეშე, ვიღაცის შუამდგომლობის გარეშე პირდაპირ ჩემი თვალებით ხედავს. ვერავერ დაარწმუნა იობი. გადაარწმუნა, იქ მეგობრები მოვიდა, ყველა მდგომარეობას ეუბნებია იობს რომ ლოგიკას არ ექვემდებარება, ხოლო დუმილის მერე ხდება იობი ღმერთს პირისპირ და სანამ ლაპარაკია და ლოგიკა და კითხვა-პასუხები ვერაფერ გაიგეს. იქ სამი მისი მეგობარი მოდის, ეს სამივე ისეთ კითხვას უსვამს, რომელსაც ჩვენ გვისვამთ ჩვენი თავი, როდესაც ვიტანჯებით, ან სხვები იტანჯებიან. პირველი რომ ჩვენთან რომ მოდიან, შენი იტანჯები, იმიტომ რომ შენ ცოდვილი ხარ, აბა ღმერთი მართალია და ღმერთი ხო შემთხვევით არაფერს არ აკეთებ, ღერითმა არ დავარდება მამაჩემის ნების გარეშე. მე მაგალითად, როდესაც ადამიანი აი ჩვენ გვესწრება და შვილ გარდაცვლილი და ძალიან დიდი ტრაგედიის არ მივდივარ მინიმუმ 40 დღე მაინც. ეს საშინელება ესეთია, რომ ჭრილობაზე მარილი დააყარო ადამიანს, და ნუ ეს ღმერთი მართალია, ნუ გეშიდია და თუნდაც აღდგება შენი შვილი, ეს საშინელება. ეთკივილი უნდა მიიღოს ადამიანო. ესე არ შეიძლება ადვილი რომ იყოს ესე რომ ახლა მე მითო აბა ან მით უმეტეს ახლა შენი ცოდვების გამო ესეც კი არის რამდენჯერ ყოფილა Facebook-ზე განსაკუთრებით, აი ხო დაგემართა, შენ ცოდვილი იყავი და ღმერთო დაგსაჯე. საშინელება ამის თქმა. ანუ პირველ მეგობარი ეუბნება რომ შენ რაღაცა შეიძლება შენ არ იცოდიო და ისე გაგო შეცოდებული, აბა როგორო? აბა ტყუილად შენ აბა რა ღმერთი არის, ტყუანი, აბა მაშინ მიტანჯავს. მეორე მუთხრა, კი შენ იტანჯები, მაგრამ სამაგიერო ღმერთი იგიმზადებს რაღაცას. არც ეს არის გუგეში. მაინც ეს ასე ადვილი არ არის ლოგიკი. კი ბატონო, ახლა მე აქ ვიტანჯები და ღმერთი იქ რა თვი და მე აქ თვიდა, კაცო აქაც თვიდა. მესამეც კიდე ეუბნება რომ რაღაცა უფრო მაღალ მდგომარეობაში ასაყვანა და მოკლედ, მაგრამ ვერც ერთმა იობმა სამივეს უპასუხა და გააჩვენა სამივე, არ მიიღო არც ერთი. მე ვიტანჯები, მე იობის ტანჯვა მარტო ფიზიკური ტანჯვა კი არ იყო, ზუსტად ის იყო იობის ტანჯვა, რომ ის იტანჯებოდა იმისთვის, რომ უქალი ეხილა ერთ-ერთზე, რომის გამოცდილება მას არ ქონდა. იობმა ლოცვაც კი არ იცოდა, იობი უბრალოდ საყოველთაობს გამოთქვამს. არ ქონდა ასეთ მდგომარეობას კი არა. და შემდეგ, როდესაც მას ეუბნება ჯერ ის ახალგაზრდა ელიჰუ, რომ გაჩუნდი, მე მაგ შეთვის გამოცხადება, თუ რატო დაგემართა ახალი. ამან აქ იობი ამანას ვერ უშველა იობს, იმიტომ რომ არ იცის ჯერ პასუხი. და მიენდოს თუ არა, ესეც არ იცის, საიდან ლაპარაკობს. და ხორცა უფალი ელაპარაკება მას, გაჩუნდი, მე მაგ საქმელი. ანუ პასუხს იღებს იობი, როდესაც ის შუბდება. ანუ კითხვა-პასუხის შემდეგ იობი დაიცალა, ყველა კითხვა მოვიდა, ეს სამი მეგობარი და ეს მეოთხე, ეს ყველაფერი ჩვენში ხდება, ეს ყველაფერი. კითხვები. რომ პასუხი არ არის, ლოგიკაში პასუხი არ არის, ახსნა არა აქვს. რაც არ უნდა თავი ინუგეშო, მე ის კარგად ვიქნები. ღმერთი კი ბატონო იტყვი, მაგრამ ამ ტანჯვას რას უზა? მაინც იტანჯები. არ კმარა ეგეც. და შევიო, როცა ყველაფერს ამოწურავს თავის რესურსებს ადამიანი, ყველა კითხვა დასმულია. ყველა ვარიანტი გათვლილია. კი, სისტემა აგებულია, რომ ღმერთი მართალია, ჩვენ მტყუარი ვართ, ღმერთი იმიტომ გვცდის რომ კი ბატონო, მაგრამ ეს ჯერ კიდე არ კმარა. ტანჯვა ისევ რჩება და როდესაც უკვე ამოწურულია ყველა რესურსი, რომ პასუხი არ არის და ტანჯვა რჩება და მე მეტი არ შემიძლია, უკვე ჩუმდები ამ სიჩუმეში ისმის ხმა. ელიაც ასე იყო, როდესაც ელია ნაპრალთან დგას და იქ ესმის ჯერ ხო მეხტარფეხა იყო, ისეთი გვრივნა და ქარიშხალი, შემდეგ წვიმა იყო, სეთქვა, ელვა, კუხილი, ყველაფერი, მაგრამ იქ არ იყო ღმერთი, ხმაური, ეს არის ტვინის ხმაური.
რომ ჩვენ მოთავ და ბორგავთ, რომ გვინდა პასუხი გავიგოთ ამ წუთის სოფელში, რატო ვართ, რა ხდება, არ არის პასუხი. და შემდეგ როცა ადამიანი დაცხრება უკვე დანებდება და მზად არის რომ ისმიროს აქ. მანამდე ვერი სიო ანუ ღმერთი არ არის ესეთი. ის არის მუდმივად ხმა, უწყვეტი, მაგრამ ის სუსტია, იმიტომ რომ ადამიანი ტვინი და ადამიანური ჭკუა სანამ აგზნებულია, ჩვენ იმ სიხშირეს ვერ ვიჭერთ ღმერთის სიხშირეს. იმიტომ ჩვენია შფოთი კეტავს ამას. და აი სანამ ხმაურობს ადამიანი დაჭრილია სანამ და ბორგავს ხან ვიღაცას აბრალებს, ხან ამას აბრალებს, ხან იქით, ხან აქეთ, აქ ჯერ არ არის და ღმერთი ელოდება ადამიანს როდის დასუსტდება, როდის გაჩნდება. და როდესაც ადამიანი დაილევა უკვე როგორც ვაჟა ამბობს ბოლო ლექსში ძალა არა მაგ დავისაო. როცა ვაჟა ხო შეკიდებული იყო ბოროტებას იკეთეს რომ სადაც პირიცეს ახარებს იქვე მთხრელია ზვავისაო. და რა ხრას როგორ შეერთოს ვაჟა თუ კი ზვავს შეხედავ საშინელება იას რა უყო მაშინ ის სიკეთების შექმნაში თუ კი ია ღმერთმა შექმნაში ზვავისაიდა ვერ და მაინც კი ლამაზი არის მაინც სიტყვის ყვავისა ბოლოზე ბოლო ძალა არა მაქვს დავისა ან უკვე არა გაქვს დავიდებით დავაში არ მოგეცემა თუ აქეთ დაინახავ ღმერთის სიკეთეებს იქი წაგიყვანს ტვინი გაჩვენებს საშინელებებს მაშინ ამას რა უყო მაშინ იმას რა უყო და ამ მიქს ამ კერძს ვერ ხარშავ შენ არ გამოგდის ეს კერძი წარია შენი კერძი ვერ ჩამ ამას შენ ვერ გაკმაყოფილებს ეს კითხვა პასუხები და ადამიანი ჩერდება და აი როცა გაჩერდება აი ამ ყველა დაშრომის შემდეგ როცა მართლა გულწრფელად შენ ინარჩუნებ პოზიციას მაინც და ღმერთის მხარეს არ იჭერ იმის გამო რომ დიდია აი ნახე ყოფნის კადინიერება რომ შეედავო ბოლომდე არ გაჩერდა აი ეს უნდა ადამიანის გახდეს. ღმერთს არ უნდა ჩვენ გადის მონები და პატარა რაღაცები რომ აი მე ღმერთი დიდია ის მართალია. არა. შედავება ის გიწევს ის კი არა, გიწევს რომ გამოგიწვიოს რომ კი არ დაემორჩილო, ბერტ კი არ მიიღო ღმერთის ნება არის და ვაიმე და გახსოვს ის როსტევანზე რო ქონდა ჩვენ როსტევანო ასეთი იყო ღვთის ნებაო და გაჩუმდა. უცბად, მაგრამ ავთანდილი ყველაფერს აკეთებს უკვე თადა სხვა გადაიარა 3 წელი და მე როცა მე დანებდება ავთანდილი ბოლოს და შემდეგ მიიღო მან ტარიელის ნახვის და დაძმაკაცების და მეგობრების უნარი და ამან უცბად დაყარა ფარხმალი როსტევანო არაფერი არ გაუკეთებია და ასე ვაკეთებ ჩვენ ხალტურებს ეს არის ფარისევლური ქრისტიანობა და სული როცა რაც არ უნდა მოგვივიდეს ვითომ ვაიმე ეს ღმერთს ასე უდოდა და აბა რა ვქნათ და ტყუილია გულში რომ ჩაიხედოთ თქვენი გული არ უნიგდება ამას მაგრამ ტვინით რაღაც რელიგიურ მოდელს იღებთ ან ბრუვდები თავს ვიბრუვებ თავის გაბრუვება არაფით არ შეიძლება თავი არ მოვიტყვი ხალტურა არ უნდა გავაკეთო ამ გზაზე არ უნდა შევქმნით ჩვენ ისეთი მოდელები კი ისეთი რომელიც ჩვენ რაღაცა ტრანკვილიზატორივით გაგვინელებენ აი ამ უღმერთობით გამოწვეულ ტანჯვას ამ ტანჯვას უნდა დაუდგეთ ბოლომდე უნდა დაიფრითოთ ჩვენი გულღვიძი პასუხი უნდა ვითხოვოთ ღმერთი არ უნდა შეგვეშინდეს ღმერთი არ არის ის ღმერთი რომელიც გვაში ის ჩვენში იტანჯება ჩვენთან ერთად არის და როცა ბოლომდე აი ესე დავდგებით და ყველაფერი მიუხედავად ჩვენ ესე გავჩერდებით გავჩუნდებით აი ამ ჭიდილის შემდეგ უკვე მერე გვესმის ჩვენი ხმა უშუალოდ უკვე არა შუალობით ხო გეუბნებით კითხვა პასუხები და ტვინიდან მოსული ტვინიდან არ არის პასუხი არის სხვაგვარი სამყარო სხვაგვარი რეალობა არის სხვაგვარი დამოკიდებულება ეს არის როგორ გითხრათ აი აზურონება რომ თქვენ 180 გრადუსი იცვლება მეტანოია ნიშნავს რომ ის სისტემით რომელთა ჩვენ უდგებით ამ წუთისოფელს ვერ ამოიხსნება ეს ფიზიკოსებმა დაამტკიცეს რომ პრობლემაო ვერ გადაწყდება სანამ იმ სისტემაში ხარ იმ მდგომარეობაში რომელშიც ეს პრობლემა აღმოცენდა იქ შიგნით და ვერ უნდა გახვიდე აი ეს არის 180 გრადუსის აზროვნების ანუ ადამიანის რესურსებით კითხვა პასუხებით ჩვენ ღმერთამდე ვერ გავას ამიტომ ადამიანს ჩემს სახელს ვერ იხილავთ ეს არის ჯვარცმული ვარ ქრისტე რით იმჭვალებოდა ტკივილით წვავდა მას პასუხი წვავდა ღმერთის უთქმელობა იქ მამაო რატომ იმატოვე სანამ მივიდა ის ბოლომდე უნდა და გათავისუფლებული ყამ ადამიანური მატერიის გარსისაგან და მამასთან ერთიერძე შეწყდა მამას ამის ტანჯვა იყო მისთვის ეს ჯვარცმა ჩვენც ასე ვარ
ჩვენ ამ ჯვარცმაზე უარი არ უნდა ვთქვა და არ უნდა გავიბრუოთ თავი რაღაცები, თუ მე 40-იანი მარხვა დავიცავი და მოძღვარი ვყავდა და ეს ბავშვური თამაშებია ყველა. ეს ბავშვებს კი ბატონო ითამაშო რაღაცა ექიმობანას ეთამაშობენ ბავშვები და რაღაც ითამაშობენ. ეს არის ბავშვური დაცვის საშუალება ღმერთმა მოგცა ეს ჩვენ, მაგრამ არ მდგომარეობა, როდესაც ჩვენ არ უნდა შევეგუოთ ამ ბავშვურ მდგომარეობას და პირდაპირ შიგნით და წვა უნდა გქონდეს, წვა წყურვილი რომ დავიწიოთ ეს ღმერთი და შემდეგ მოდის ხმა და ეს ხმა უკვე ათავისუფლებს იობს, წარმოიდგინეთ. და იობი ამბობს რომ კიდევ ერთხელ აქამდე შენზე შორიდან მესმოდა, შორიდან რას იშავს? ვიღაცების მეშვეობით რაღაცით, რჯულით, ახსნებით, ტანჯვით თუ იმით თუ ამით ყველაფრით. თუ სადღაც აქ არის რაღაც, მაგრამ ეს ის არ არის. ახლა კი პირისპირ ვისმენთ, ამიტომ მე ბაგეზე ხელებს ვიდებ ჩუმდები. სრული სიცხადეში შედის იობი ამ ტანჯვის შემდეგ უკვე. აი ასე უნდა გავიგოთ ჩვენი მთავარი სატანჯველი ის არის, ჩვენ ღმერთის სახეს ვართ მოწყვეტილი. აი ეს არის პირველი ცოდვა. და დანარჩენი რაც ამ მიწაზე შეგვეთხება, ყველაფერი ეს არის ღვთისგან დაშვებული. ის რასაც სატანას ვეძახით, ისიც ღვთისგან არის, მისგან არის დაშვებული. გასულ პავლე რომ ამბობს სატანას ანგელოზე რომ დამქეჯნოს, რომ არ გავმედიდურდეო. უშვებს განგება იმისთვის, რომ ჩვენ დაგვეხმაროს, გავიზარდოთ, რომ ჩვენ მოვითხოვოთ არა კამფეტი, უხეშად ვთქვა რომ ბავშვი თქოს, არამედ მოვითხოვოთ წიგნი მშობლისგან. აი რა განსხვავება. ისიც ბავშვიც მშობლის შვილია და სანამ პატარაა მას უყიდიან კამფეტს, მეტის მოთხოვნა ბავშვს არაა. კამფეტი ეს არის თბილეული, ეს არის ის მიწიერი გამოვლება, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობ. ყველაფერი რაც არის ბუნების სილამაზე, კი ბატონო, ყველაფერი რაც აქ არის. მაგრამ წარმოიდგინეთ ბავშვი რომ შეთარ მოდის მოდივარ ხამფულო და ხასათამაშო ხატარღაცა და შენ რომ მამა ხარ, შენ მამა როდის იყოს მამა მინდა. მამა არ უნდა მამისგან უნდა რაღაცა დიწებს მამა უნდა რომ შენ ის გინდოდეს და მეტი არაფერი. მამა მიყვარ ხარ, შენ მიდიხარ. ხაზახა ჩვენ შვილს დავცინე ხოლმე რატომ მეფერები ახლა რა გიდაბეთ. ნუ და მე გაიღებებს ხოლმე და ფულიო და ნაყენის. განა არ უყვართ ბაბუა, მაგრამ ჩვენც ესე ვართ ხო? ღმერთი თოვლის ბაბუასავით, იმიტომ კი არ უნდა გიყვარდესო ჯანმრთელო ღმერთო, ჯანმრთელობა მომეცი, ღმერთო შვილი ჩამირიცხე. კარგი ეს ყველაფერმა როდემდე, 1000-ჯერ უკეთესია, თვითონ ღმერთი არ გინდა? ვინ არის ამდენი რომ დაგიყარ ამ ბალიშისთვის სათამაშოები რომ ჩაგიდო, ყველაფერი გაიგუძე, ყველაფერი გაიგუძე დედა, მამა, სამყარო, სამზო. ეს ყველ ვინ გაჩუქ? საიდან კითხვა არ გიჩნდება, კაცო, ის სად არის? ერთი არის ერთი სტუდენტობის დროინდელი მახსოვს. ცოტა ის ავამტყოფი ბავშვი ფსიქიურად ცოტა გონებრივად ჩამორჩენილი ბავშვი ყავდა დედას დიდი, ნუ ერთი 20 წლის და სტუბრები რომ მოვიდა ნაცნობს ამას. დედას მიყავს ბავშვი და ეუბნება აი შვილო ეს დეიდაშვილი არის, შენი ეს დეიდა არისო, ეს ბიძა არისო, ეს ბიძაშვილი არის სტუბრები და ეს ბავშვები დედა რომელია, დედაო. დაახობით ეს ბავშვი თუ და თქვა ეს ყველაფერი კარგია მანქანაძე, სახლიც კარი, შვილები, შვილიშვილები, ეს ლამაზი ბუნება, თვალწარმტაცი სამშობლო, ყველაფერი შეყვარებული, რა ვიცი, ბებია, ბაბუა, ყველაფერი ეს, მაგრამ მე კითხვა მაქვს, მე სად არის ის? სად არის ის ვიცი ეს მაჩუკა, მე ყველაფერი გამომავლები, ამით აქედან იწყება უკვე მაღალი მდგომარეობა. აი იობმა დაამთავრა ბავშვობა, რომითაც სავსე იყო, გაჯერებული იყო ყველაფერი და აი ამ ტანჯვით თავისივე თავიდან დაიბადა როგორც იმ ერთი პირველ მიზეზის შექმნა, როგორც აბრაამმა შეიცვლო იმ კერპების მიღმა ერთი ღმერთი. აი იესო ქრისტეში ჩვენ სული გვეძლება პირდაპირ. ქრისტეს სული გვეძლება, სული რომელიც მიყვება, სული რომელიც გვაუწყებს ჩვენი დიდ სამყაროს, დიდი ჩვენი სიყვარულის უტყვარი დასტური და იმიტომ კი მე წინდი როგორ დანიშნულები ვართ უკვე. ეს ისეთი ძლიერი დანიშნაა ჩვენი მიჯა, ჩვენ უკვე მთელი მატერიალური სამყარო ვერ დაგვიჭერს. აი სკავარო და ფილოსოფოსი უკრაინელი მაგის საფლავზე წერია. ქვეყანა მიჭერდა და ვერ დამიჭირა. ანუ ეს წუთი სოფელი გვიჭერს ჩვენ, მაგრამ ვერ დაგვიჭერს, იმიტომ რომ ჩვენ მიზიდული ვართ მიღმარუცე ნამდვილი. აი აქ დაგვინიშნა ერთ კაცს დაგინიშნეთო პავლე ამბობს. რათა წმინდა ქალწულა წარგადგინოთ მის წინაშე. ჩვენ დანიშნულები ვართ, აი როგორ დანიშნული გოგოს
ფაქტიურად ის თავს იცავს ყველანაირად და რაც არ უნდა დაიგვიანოს ქორწილმა და რაც არ უნდა მთხოვნელები მოვიდეს მასთან შეიძლება უფრო დიდრები მოვიდეს უფრო მანამ მაგრამ იმანიც დანიშნულია ის მასზე ფიქრობს ის ელოდება იმას და ღმერთთან უკრავს რომ გაგვიხუნდეს ეს ბეჭედი ღმერთთან უკრავს რომ მოუთმენლობისგან ჩვენ ამ წუთი სოფლის რაღაც წარმავალ სიდიდე და რაღაცას სილამაზე გაგვიტაცოს და მოგხიბლოს და იქით-აქეთ გაგვახელოს ამიტომ აი ეს შევიდა ჩვენ პირველად მოგვეცა თუ დაბეჭდილი არა ვართ აი ამ და ეს სურნელი ეს გემო და ეს განცდა უკრის არა უკვე გთხოვოთ უყავს რომ გამოგვიცხადოს ეს თავის რომ ჩვენ შევძლებთ რომ ის გზაზე გიარდ შეგვეციეს უფალი და შეგვაცნობინოს ჩვენი მოწოდება გაგვახსენოს რომ ამ გზაზე ვიარდეთ ეს არის გზა ჩვენ ამ გზაზე მივდივართ და გიზრდებით ნუ შეგაშინებთ თქვენი სიმცირე ნუ განიკითხავთ ერთმანეთს თუ კი შევსგვედით დგომ საერთოდ უსახურია მე რა ხეზე უსახურია ნაყოფი ყველაზე ტკბილი ნაყოფიც კი უსახურია თავში მაგრამ ის იზრდება და უკვე ტკბილი ნაყოფი ხდება შეხედეთ ერთმანეთს თუ კი ისინი ჯერჯერობით არ არიან მეცნობ ყვახე ნაყოფებს შეხედავთ მომავალში დატკბობის ხედვით ის დაატკბება ტკბილი ნაყოფი იქნება დღეს მაწყენინა დღეს მაგინებს დღეს ეკლესიაში არ დადის დღეს ათეისტია მე რა უფალი ავაზაკი აცხოვნა უფალო შენ გაბარებ ისიც დაამწიფე შენ აი ნახე როგორი წმერი თქვი ბოლოს ქრისტეზე რო წერია რომ წინამდებარე სიხარულის ნაცვლად დაითმინა ჯვარიო აი ის რითაც სამყარო უფალში გამოსყიდულია და რაც ყველა ჩვენგანს გამზადებულია იმაში უნდა დავინახოთ ყველა ერთმანეთს აი ესეთ ხედვა უნდა არა ის რასაც თვალყური გვეუბნება დღეს აი მე შევძეთ რომ ვაპატიოთ ყველას ყველაფერს მე შევძეთ განკეთხვაზე აუმაღლდეთ მაგრამ ეს ხედვა რა შევინახოთ ჩვენ თვითონ დავიყოფ ხიზლა ჩვენ თუ დავიდე ვიცხოვროთ წმენით და არა თვალის ხილვით და ყურის გაგონებით და აი ეს რო შევძოთ ხის სიფხიზეში დავიყოთ მუდმივად უნდა კიდე გეუბნებით 60-ის ბაღი დაიკარგებით და ხის დაკარგეს სიფხიზე დაიცავი და დაამუშავე ვერ დაიცვეს რის გამო დაიცვეს საკუთარ თავისგან ვერ დაიცვეს დაკარგეს შესაბამისად ვერ დაამუშავეს დაიცავი ნიშნავს რომ მიიღე რაც მიიღე ის გაუთხილდი მაგრამ ხიზლატი ყავი რომ არ დაკარგო ეს ხედვა ეს წმენა და მეორე განავითარე მუდმივად იკითხე ილოცე კითხები დასვეს უწყვეტი რეჟიმში მოქმედება წუთი სოფელი იყო წუთი სოფელი ახლა წარმოიდგინეთ ჩვენ თქვენ რომ რაღაცა დისტანციაზე რომ ვირბოდეთ 3 კილომეტრი დისტანციაზე დავუშვათ გზაზე შეგიძლიათ შეხვდეთ რაღაც მაყვალი რაღაცას და გავჩერდებით იქ დააკრებთ გააგზელებთ თუ რას გააკეთეთ გაჩერდები რამე სილამაზეები შეიძლება ვიღაცამ შეკთავაზოს ნაყიდი ვიღაც ლამაზი გოგოსაც მოკრა თვალი გაუჩერდე 1-2 წუთი კაც მოგდებენ უკან იქ აი ფინიში იმიტომ ამბობს რომ გავეშუროთ ჩვენ წინ დებარი იმედს და მტკიცედი მყარით იმედის აღსარება აი წუთისობე ჩვენ გავდივართ აქედან ჩვენ ეს მივიღეთ ეს ხედვა ნუ მოაშორებ ზერას თქვენი წმენის სრულმყოფეს და მოთავეს იესო ქრისტეს არ მოაშორებ ზერა აი ეს არის ჩვენი ცხოვრებას უკვე მიზანია ჩვენ ცხოვრებას აზრია ეს არ იმას არის შავს მართლა იმას უყურო და საერთოდ არსად არ გაი არა შიგნით გააქეს და ისე იყურები მე ყველა ადამიანს ამ ხედით უყურებ აი როდესაც ამაში ვჩები ჩვენ და კიდე გეუბნით ამაში არ ვჩები ჩვენ ისე ინერცია ჩვენზეა დამოკიდებული რამდენი წმენა გვექნება და როგორ და თუ ვიფხიზლებთ თუ ვიმუშავებთ ამაზე ესე იქნება თუ გავჩერდებით არაფერი არ იქნება ამიტომ დავეხმაროთ ერთმანეთს შევაგოროთ და ჩვენ ვეცადოთ ჩვენი ცხოვრებით მოყვას ის სიყვარულის ყველაზე დიდი გამოვლება ის არის შენი ცხოვრებით შეშთააგორებ მოყვას რომ ღირს წმენი ცხოვრება იმიტომ წმენა არ ჩანს არც ღმერთიც არც ქრისტე არ ჩანს ისე ცოცხლად როგორც მორწმუნეში როცა მე ვხედავ შენში მეც გაყვები ის კი არა უაზურ რაღაცას შეიძლება ადამიანს გაყვრო როცა ის თვითონ მაშინ რო არის რაღაცა ზღაპარი რო არის კურდღას რაღაცა დაეცა თავში და გაიქცა და გარბის სად გარბიხარ ქვეყანა იქცევა უკვე ესეც გაიქცა ვიღაცა ახლა უაზრო რაღაცა რო გააკეთოს თქვას იმას მიუყვებით ყველა და არათუ ვისაც ქრისტე აქ შეცდომილი წმენეთ რო გაქვს ბუნებრივია შენ უკვე ეხმარები შენს გარშემო ადამიანებს რომ შენ გზით იარო იმიტომ ნათელი და წმენი ცხოვრობ მოქმედებ შესაბამისად შენ უკვე გიყვართ მოყვას სიყვარულს აღასრულებ უკვე ამით აი ეს არის ჩვენი მოწოდება მე კიდევ
მოგცეს თავისი მადლის უიწუდის მადლით და ამ გზაზე ბოლომდე აგვიწყდეს და გავიყვანოს აი ამ წუთის სოფლიდან. ამინ. ჩვენთანაც